თემკაზე ახალგაზრდა მამაკაცი მოკლეს, მას ყელი აქვს გამოჭრილი. ყელზე მძიმე დაზიანებები დანით მიყენებული აქვს მის მეგობარსაც, რომელთან ინტერვიუც რამდენიმე წუთის წინ ჩავწერეთ. მამაკაცი გვიყვება, რომ მკვლელობა მის სახლში მოხდა. მის მეგობარს დანით სასიკვდილო ჭრილობები მისთვის უცნობმა მამაკაცმა მიაყენა, რომელსაც თან ქალიც ახლდა. დაჭრილი ასევე ამბობს, რომ თავდამსხმელებს მისი მოკვლა სურდა, თუმცა მან სახლიდან გაქცევა შეძლო. კვალის დაფარვის მიზნით მკვლელობასა და დაჭრაში ბრალდებულებმა სადეს სახლი გადაეწვათ. ორივე ბრალდებული ამ დროისთვის უკვე დაკავებულია. Лошевади сибнеле и ауке да мишо егдо уке давардили о дабла. Темказе мамхдари састиги мглелобис деталебс тавдамсхмелисган гакцеули Леван Шабуришвили заавадмоқоподан гацэрис шемдег шабатис формуластан саубрисас ихсенэбс. Мглелоба Шабуришвилис сахлши гуян гамит мохта. Мишо Меликишул сасикдило чрилоба Қелис ареши мисма ахлобелма мегобар калтан эртад миагъена. Дапириспирабис мизэзи арахсос Леван Шабуришвилс ис гуйқоба ром арц тавдамсхмелс да арц мастан эртад мқоп мегобарс арицнобс. Шабуришвили ამბობს, რომ მათ ჯერ მელიქიშვილს სასიკვდილო ჭრილობები მიაყენეს ყელის არეში, შემდეგ კი თავდამსხმელებმა მისი მოკვლაც სცადეს. საერთოდ ხმა მაღალი სიტყვა ყოფილა, შეულებად კვირად საუბრობდნენ დავწექი. ესენი იჯდნენ იქ სამივე. რაღაცა ამქვეყნიური ხმა შემომესმა უკვე ყვირილის. მიშო, ლევ რაღაცას მეუბნებოდა, ვერ ხვდებოდი, უკვე ატომა ის პერიოდი უკვე გონს კარგავდა და რო გადმოვაბრუნე და უკვე სუსისხლებში იყო და მივხვდი რაღაც ხდებოდა და ამასობაში ამ ბიჭმა მე ეს ხელი წამომხვია და მივხვდი რაღაც ხდებოდა კი წამოვიწია უკან და ასე გამომისვა აქ მერე მეც ერთი გამოსმა ანუ ამას უსხლტები მე უსხლტები გამოვდივარ გარეთ და ეს გოგვარი კარებს ჩამდგარი ჩვეულებრივად ჩემი მოკლაც უნდა და იმასთან ერთად როგორც ის უკვე განზრახული ყავდა Састиким мглелობის შემდეგ თავდამსხმელებმა სავარაუდოდ კვალის დაფარვის მიზნით საცხოვრებელი სახლის გადაწვა სცადეს. შაბურიშვილი ფიქრობს, რომ შესაძლოა დამნაშავეებს აალებადი სითხე თან ჰქონოდათ, თუმცა შაბათის ფორმულას მიერ მოპოვებული სათვალთვალო კამერების ჩანაწერებში ჩანს, რომ ორმა პირმა მკვლელობიდან რამდენიმე წუთში საცხოვრებელი კორპუსი დატოვა, თუმცა მალევე უკან რამდენიმე წუთით დაბრუნდნენ. ზურგჩანთა ჰქონდა, რომელიც შემოსავსო კარებში იდო, ისიც მასში შაბაჩნი იქო დადო, რომ მე რო გავიხადე სამსახურიდან მივედი. Чувствую на мне года, я квезет чувствую за это, да, кому бы цвет, я за зубчанта и орагаца савсе и осу, ритиару и ци. Састиги მკვლელობის დეტალები არიციან მეზობლებმა. ისინი ყვებიან, რომ ძლიერი დაკვამლიანება შენიშნეს, რის შემდეგაც სახანძრო სამსახური გამოიძახეს. გარდაცვლილის შესახებ კი მოგვიანებით გაიგეს, ის სახლში სახანძრო სამსახურმა აღმოაჩინა. Დაკვამლიანება იყო, ძლიერი კვამლი იყო, შეგვეში დაავდეკეთ. ხო და მე რო გავაღეთ კარები, სადარბაზოდან იყო, რო შეგვეშინ და გაზი რო არაფეთქებულიყო, სახანძრო გამოვიძახეთ. მეზობლები ჩამორგოდნენ დაბლა, ბინა იწვისო, ახველებდნენ და კვამლი იდგა სასაული და ჩამორგოდნენ დაბლა. მე მალევე მეხანძრეები მოვიდნენ და პირველად ის იმაც თქვეს, რომ გვამი არიო შეგნეთო. ხუბი ნამდვილად წარემტრო, ღამის 12 საათი იყო გვეძინა, პატარა ბავშვებსაც მეზობელმა გამაღვიძა, კარის მეზობელმა. Ханса კვამლიო და მართლა ისე საშნელი კვამლი იყო შავი. ერთის ის ამ ქონდა რომ ბავშვებს მოვკიდეთ ხელი და ჩავიყვანეთ დაბლა. მე არაფერი არ ვიცი. დღესაც ის ტელევიზიით გავიგეთ რომ გარდაცვლილი ყოფილა ერთი. Ну დაკვამლიანება იყო რა და ხანძარი გველონა რა ვიცი. ზოგი იძახ და გაზი ჟონავსო და რაღაცებით. მე რო ჩააქრეს დაკვამლიანება რა მე აღმოჩნდა რომ იყო მიცოლებული. Უძღოდა თუ არა წინ დაპირისპირებას სასტიკ მკვლელობას მომხდარის დეტალებზე ვერ საუბრობენ გარდაცვლილის ოჯახშიც. მოდი ჩვენ ვიცადება დაიღუპარა არ მომხდარა. Ან მიზეზი არის ცოტა. ამგენი არ ვიცი. ეს ადამიანი ვიყო, ანუ ვინც მოყვა ჩვენ მეგობრისმა. Вообще არ ვიცი. Састиги მკვლელობიდან რამდენიმე საათში სამართალდამცველებმა წარსულში მრავალჯერ ნასამართლები მამაკაცი და მისი თანხლები ქალი დააკავეს. გამოძიება განზრახ მკვლელობის, დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახ მკვლელობის მცდელობისა და ძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტებზე მიმდინარეობს. დაზარალებული ლევან შაბურიშვილი პარტია კანონი და სამართლიანობის წევრია, თუმცა ის ამბობს, რომ მომხდარს პოლიტიკასთან კავშირი არ აქვს. გავრცელებული ინფორმაციის მიუხედავად, რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან კავშირი არ ჰქონია გარდაცვლილ მიშო მელიქიშვილსაც.